ეს ასე მარტოს ხდომაზე მოსამართლე არ კვევს, ცნობს თუ არა ბრალდებული თავს დამნაშავედ და ასევე რამდენად არის შესაძლებელი საპროცესო შეთანხმების გაფორმება პროკურატურის მხრიდან. პროკურატურამ დააფიქსირა თავისი ასეთი პოზიცია, რომ ამ ეტაპზე არ არის ეს საკითხი გადაწყვეტილი. ჩვენი მხრიდან იყო მიმართვა საპროცესო შეთანხმების გაფორმებასთან დაკავშირებით და ჯერჯერობით არ აქვს დადებითი პასუხი. მართალი გითხრათ, ეს სამართლიანი გულისყრომას იწვევს როგორც ჩემი როგორც ადვოკატის, ასევე საზოგადოების მხრიდან, რომ ამ საქმეზე კარგა ხნის წინათ უნდა გაფორმებულიყო საპროცესო შეთანხმება და იმედია პროკურატურა ნამდვილად არ წავა იმის წინააღმდეგი, რომ შედგეს მთავარი სხდომა და მანამდე მიმედოვნებ მოხდება საპროცესო შეთანხმების გაფორმება. ხანჩაბაძის მამისგან ნახსავებისგან გადმომეცა განცხადება, სადაც მამა აფიქსირებს ასეთ თავის საინტერესო და ვთვლი, რომ ადამიანობა ღირსეულ პოზიციას, რომ ის არის შეურაცხყოფილი მამა და ითხოვს დაუყოვნებლივ განთავისუფლებას კახაბერ გურდავას.